Samokalako protestis mehute dre Kutaishi antisaokupatsio mozraobis tsevrebi gmobenzala dobriv kmedebebs mati motkhovnebia shinaga sakmeta ministris gadetgoma 20 imnis dakavebuli pirebis gatavisupleba da Vasil Kikvidzis tsegli saheba am motkhovnebis dakmaqopilebamde saprotesto aktsiebi permanentulad gakrtseldeba uqve mehute dria Kutaishi imarteba აქციები არა რუსეთს რუსეთი ოკუპანტია გახარია უნდა გადადგეს თქვენ ხედავთ ამ ხუთი დღის განმავლობაში როგორი შეკრულია ქუთაისი შეკრულია ყველა სტრუქტურა არასამთავრობო სექტორი მედია საშუალებები დასავლური ორიენტაციის ყველა პარტია შეკრებილი არის აქ და დღეს გავაკეთებთ მანქანებით ცვლელობას და შემოვივლით მთელ ქალაქს გავაგონებთ რომ ქუთაისი ისევ აპროტესტებს ქუთაისი არ დაიღლება და პროტესტი გაგრძელდება მანამ სანამ არ იქნება მოთხოვნები დაკმაყოფილებული დღეს ივანიშვილმა სადა ბარტყების გადმოგდების პოლიტიკით კიდევ ერთი ბარტყი გადმოაგდოს თუმცა მინდა ვთქვა რომ ეს არ არის საკმარისი გამარჯვებისთვის პროტესტი აუცილებლად უნდა გაგრძელდეს სანამ კვლელი ჯალათი ივანიშვილის მთავარი ჯალათი არ იქნება გადაყენებული და არ მივაღწევ ჩვენ საწადელს პროპორციული არჩევნები კარგია მაგრამ ჩვენ უნდა მივაღწიოთ შეცვლი რადიკალურად შეცვლი საარჩევნო კოდექს რათა ეტაპობრივად მოვახდინოთ ხელისუფლების ცვლილება და მიუღწიოთ ბოლოდასდაბოლოს დემოკრატიულ პრინციპებს, რაც არის ქართველი ხალხის საერთო ინტერესი და ამ საერთო ინტერესის ირგვლივ ყველა ეს იქნება პოლიტიკური პარტია, არასამთავრობო ორგანიზაცია თუ რიგითი წევრი ჩვენი საზოგადოებისა უნდა იყოს ერთიანი. ივანიშვილის რეჟიმს უნდა ეთქვეს არა